ამ ევროპაში შემთხვევაში ბოლო პერიოდში ერთი სამზე დავა. ხო, ბოლო პერიოდის განმავლობაში მოხდა რამდენიმე მნიშვნელოვანი რამ. ასე იგი, პირველი აშკარად გამოიკვეთა ფრანგების და გერმანელების ლიდერი როლი, რომლებიც მარტო იარაღის გადაცემაზე კი არ საუბრობენ, არამედ იმაზე, რომ მათ უნდა ჰქონდეთ ლიდერობა ზოგადად, არამარტო უკრაინის დახმარების კუთხით, არამედ თავიანთი სამხედრო შესაძლებლობების გაძლიერების კუთხითაც, ხო? გასაგებია, იქ თერი რიგი ჩავარდნები იყო, მათ შორის ტაურუსთან დაკავშირებით გერმანიაში და ასე შემდეგ, მაგრამ პრინციპის დონეზე, როგორც საფრანგეთმა, ისე გერმანიამ, სიდვა ბრიტანეთმა, აი ამ პერიოდის განმავლობაში სწორედ თავისთვის გადაწყვიტეს და სტრატეგიული გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ისინი უკრაინის დახმარებას აგრძელებენ. ეს იყო ერთი. მეორე, ამ პერიოდის განმავლობაში სერიოზული დისკუსიები დაიწყო იმაზე, რომ ევროკავშირს სჭირდება უფრო მეტად კოორდინირებული და ცენტრალიზებული თავდაცვის ინდუსტრიის სისტემა და მაღალი ალბათობით შემდეგი ევროკომისიის ფარგლებში იქნება თავდაცვის ინდუსტრიის კომისრის პოსტი, რაც ნიშნავს იმას, რომ აი სამხედრო ინდუსტრია რაც არის, რომელიც გულისხმობს როგორც იარაღის შესყიდვას, ისე წარმოებას და ასე შემდეგ, ამისი უფრო მეტი ცენტრალიზაცია და აყვანა ევროკავშირის დონეზე მოხდება. აქამდე ის ასე არ იყო. თავდაცვა არჩებოდა და ისევ ერჩება ქვეყნების კომპეტენციაში, მაგრამ თავდაცვის ინდუსტრიის გატანა გარეთ, როგორც ზოგადად ინდუსტრიის ნაწილისა, არის მოხდება ახლა სავარაუდო. მესამე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ნახეთ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ცალკეული ევროკავშირის და ევროპული ქვეყნების ხელშეკრულებები უკრაინასთან. ეს არ არის ბოლომდე, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების გარანტიის ხელშეკრულება, მაგრამ საკმაოდ სერიოზული ხელშეკრულებებია. აქ იყო გერმანია, აქ იყო დიდი ბრიტანეთი, აქ იყო საფრანგეთი, ანუ ესენი არიან ქვეყნები, რომლებმაც იურიდიულ დონეზე უფრო მეტად ვიდრე პოლიტიკური ვალდებულების აღება დააფიქსირეს თავიანთი დაწყობა, რომ ბოლომდე იქნებიან უკრაინის გვერდით. და რა თქმა უნდა, ეს იყო მათ შორის სხვადასხვა ქვეყნების ინიციატივით მობილიზება იმ იარაღის, რომელიც ჭირდებოდა იმ პირობებში, როცა ამერიკის დახმარება ჯერ კიდე არ იყო გადაწყვეტილი. და ბოლოს, ჩვენ ნახეთ, თუმცა აი ხო ბოლო დღეებში, თუ დღეს იყო თუ გუშინ, დიდი ბრიტანეთის გადაწყვეტილება, რომელმაც ვიშის უნდა გამოაცხადა, რომ 2.5% იქნება მშპ-ს ხარჯები თავდაცვის და ეს ბევრი წლის განმავლობაში გაგრძელდება, რაც ჯამში ბრიტანეთის ნაირი ქვეყნისთვის ნიშნავს, ზოგადად ციტატა არ მახსოვს, მაგრამ რომ ესე იგი შიგნით სიძლიერეს და გარეთ უფრო მეტ ლიდერობას და გარეთ უფრო მეტ ძალის გამოვლენას. ამიტომ ეს პერიოდიც კი, რომელიც ჩავარდნის პერიოდი იყო უკრაინისთვის და ცუდი პერიოდი იყო ნამდვილად, ევროპა მათ შორის მე რასაც ვხედავ გამოიყენა იმისთვის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში პირიქით კიდევ უფრო ძლიერი იყოს. და ერთი რამე კიდევ ხოლმე ამ დახმარების პაკეტზე აქ არ უნდა გამოგვჩეს, რომ გადაწყვეტილება მიიღეს ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ რუსული აქტივების რა ქვია მაგას ექსპლუატაცია არის, კონფისკაციის პრეცედენტი შექმნას ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ამ წუთში ამერიკაში ყველაზე მეტი რუსული აქტივი არ არის და მათი ასე ვთქვათ ჩამორთმევის და მეორე უკრაინისთვის გადაცემის და გამოყენების გზით რაღაც ძალიან დიდ თანხაზი არ იყოს საუბარი, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი პრეცედენტი ევროპისთვის და სხვა ქვეყნებისთვის, სადაც შეიძლება იყოს უფრო მეტი და უფრო მნიშვნელოვანი რუსული აქტივები. ამიტომ ეს არის არანაკლებ მნიშვნელოვანი, ვიდრე თვითონ ფულთან დაკავშირებული.